დაძაბული თამაში იყო, მართალი გითხრათ, ორი ბურთიანი ჰანდიკაპი გქონდა და ვცდილობდით, რომ ეს ანგარიში შეგვენარჩუნებინა და ასეც მოხდა, ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად დამთავრდა. ისე დაძაბული თამაში იყო და ცხინვალი ძალიან კარგი გუნდია და კაი მწვრთნელიც ყავთ და შეიძლებოდა რომ სხვანაირად შემოტრიალებულიყო, მაგრამ ღმერთის წყალობით ყველაფერი ნორმალურად დავთვალე. და დიდი მადლობა ჩვენ ფეხბურთელებს და ჩვენ კომაგებს. პირველ ტაიმში ჩვენ გვქონდა ორი რეალური მომენტი ივანიშვილს და შულაიას. ძნელია როცა თქვა გასული თამაში 3-1 გაგწაგებული. პირველ ტაიმში ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ სწრაფ გოლზე. ფლანგები თან უკმაყოფილო ვარ. ფლანგები არ იყვნენ აქტიური და ამიტომ გაგვიჭირდა თამაში. მეორე ტაიმში შევაგდეთ გოლი. ელემენტარული შესაბამება დაუწვით. დაცვით ხარში, მოსწორად დაიჭია ტაქტიკა მას 3-1 ქონდა მოგებული, უკრინალ გეთამაშა, ცდილობდა კონცეპტებზე თამაშა, მაგრამ კი ბურთს ფლობდით. ოდესობა გიქონდა, მაგრამ სიმწვავე გვაქვს წინ. ალბათ ამის ბალი იყო, ბევრი ფეხბურთელი კარგად უნდა დაფიქრდეს თავის თავში თუ რა გამოსასწორებელი დავალება სულ სხვა იყო, სულ რაღაც, ამიტომ გაგვიჭირდა. ხა პირველ ტაიმში შეგვიგდა ბურთი, შეიძლება სხვანაირად ყოფილიყო, მაგრამ ვფიქრობ, რომ კობილეთო დაიმსახურა, იმიტომ რომ წინა თამაში ვიგებდით 1-0 და ფეხბურთელები ისე მოიშვნენ და ვისაჯეთ ჩემი თამაში ისე ძნელია, როცა 3-1 გაგწაგებული. მაგრამ მე ვთქვი, დაცვით ხარში თამაში უკმაყოფილოა. შემდეგ წინა ხაზი ვარ უკმაყოფილო.